20 წლის შემდეგ დავით აგიაშვილი ამერიკიდან საქართველოში ვაჟთან ერთად დაბრუნდა. ქართველი რეჟისორი უცხოეთში მრავალი წელია წარმატებულ საქმიანობას ეწევა. ამბობს, რომ კინოსთან კავშირი არასდროს გაუწყვეტია. დავით და ნიკა აგიაშვილები ამჟამად მუშაობენ პროექტზე თბილისის ჩემი ქალაქია, რომლის პრემიერა სექტემბერში შედგება. ამერიკაში გამგზავრებამდე აგიაშვილების ოჯახს მეცხრე არხი ესტუმრა. მხატვრული ფილმი განგაში. ეს იყო როლი, რომლითაც 18 წლის დავით აგიაშვილი ფართო საზოგადოებამ გაიცნო. კენჭის გადაყლება არ დაგაბიჭდა. ზაფხული იყო და მითხრა, რომ გადაღება გვექნება ჭიათურაში და ზღვაზე. თან ბევრი ჩემი ახლობლები იღებდნენ, გია ფერაძე, გოგონი კანდელაკი, გოგი ქავთარაძე და გამიხარდა და წავეს ჭიათურაში ცხოვრობით, ორი თვე მშვენიერ დროს ვატარებდით. საქართველოდან 90-იან წლებში დავიდა. სამშობლოსთან კავშირი არასოდეს გაუწყვეტია. ამბობს, რომ უკან დასაბრუნებელი ბილეთი ყოველთვის თან ჰქონდა. წელი ჩემი ოჯახი ესე ვთვლიდით, რომ ეს არის თავგადასავალი. ამერიკული თავგადასავალი აგიაშვილებისთვის რთული, მაგრამ ძალიან საინტერესო აღმოჩნდა. როდესაც გავხსენით ეს Storyman Production-ი, ჩვენი კომპანია. მე უკვე დავიწყეთ ძირითადად დიკას ფილმებზე მუშაობა. ნიკა აგიაშვილმა პირველი მოკლემეტრაჟიანი ფილმი 5 წლის წინ გადაიღო. წარმატებული ნამუშევრის შემდეგ ახალგაზრდა რეჟისორმა მალე სრულმეტრაჟიან მხატვრულ ფილმზეც დაიწყო მუშაობა. რეჟისორი, რომელმაც პროფესია 5 წლის ასაკში აირჩია, თავად არის ყველა ფილმის სცენარის ავტორი. ბავშვობიდან სულ კინო მაინტერესებდა. სამამაჯერ კინოში იყო, ამიტომ კინოსტუდიაში დავდიოდი. გავიზარდე ცელაი კუროსავაზე, ფელინიზე. ლოს-ანჯელესის ბერძნული ფილმების ფესტივალზე ერთი თვის წინ ნიკა აგიაშვილის მეორე სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმის მწვანე ისტორიის პრემიერა შედგა. მონაწილეობს მაკდოველი, მონაწილეობს ბილი ზეინი, მონაწილეობს ანაბელა სიორა. პროექტი თბილისი ჩემი ქალაქია ფარგლებში ნიკა აგიაშვილმა ორი მოკლემეტრაჟიანი ფილმი გადაიღო, სადაც მთავარ როლებს მალკომ მაკდაუელი და რონ პერლმანი ასრულებენ. ერთ-ერთი გმირის როლი მეც მოვირგე. ნიკას სახელი ბაბუის, ცნობილი ჟურნალისტისა და მწერლის პატივსაცემად დაარქვეს. უანდერზე ის აგიაშვილსა ნიკასო არ ნაყვარებო პიკასო, გადაირია პიკასო რა დაუშავე ნიკასო. ახალგაზრდა რეჟისორი შემოდგომაზე ლოს-ანჯელესში ახალი ფილმის გადაღებას გეგმავს. შემდეგ კი მამაშვილი მხატვრული ფილმის გადასაღებად ისევ სამშობლოში დაბრუნდება.